მოგესალმებით. მე თამთა წერეთელი ვარ. ეს გადაცემა ფერმა. დღეს ერთ საინტერესო ამბავს გიამბობთ. კაცზე, რომელმაც დევნილობის უმძიმესი პერიოდი გამოიარა. იყო სახელმწიფო კაპელის მომღერალი, ეკლესიის გუნდის მგალობელი. ახლა კი ერთ-ერთი წარმატებული მებოცრეა. გაიცანით ზაზა ბურნაძე და მისი აგროისტორია. Ეს მომღერალი მებოცრე როგორ გახდით? ხალხაშორის კაპელაში ვღეროდი, მაშინ კონსერვატორიაში მუშაობდი და ერთ საღამოს ვიძექი ესე ჩემთვის სახლში და მოიფიქე რომ დიდი ბოცვერი მინდა, ჩემთავს უთხარ რომ დიდი ბოცვერი მინდა რომ შევიძინო სადმე. დამაკავშირეს ერთ ადამიანთან, ვისაც იმ პერიოდში 20 წლის უკან დიდი ბოცვერები ყავდა. Წავედი შევიძინე ერთი ბოცვერი. ერთი ბოცვიდან მე გამრავლდა ეს ბოცვერი, მე მეორედ გამრავლდა, მესამედ გამრავლდა და დაიწყე ეს მობებოცრება 20 წლისი. თქვენ პრინციპში ეწევით ურბანულ სოფლის მეურნეობას, რადგან ჩვენ ახლა ვართ თბილისის ერთ-ერთ უბანში. როგორ მოხვდით აქ? თქვენი ისტორია როგორია? ჩვენი ისტორია ცოტა მძიმეა. 1991 წელს ცხინვალი და წამოვედით, მოგეხსენებათ ომი დაიწყო მაშინ ცხინვალში და იქ ჩვენი გაჩერება აღარ შეიძლებოდა, მაგიტომ რომ ჩვენ ქალაქში ცხოვრობდით და ამიტომ იძულებულები შევიქეთო, მთელი ოჯახი გამოსულიყავით თბილისში. აი ამ დიღოში ცხოვრობთ, ამ დასახლებაში 1991 წელიდან. ბატონო ზაზა, ზოგადად რა არის საჭირო, რომ იცოდეს დამწყებმა მებოცრემ, თქვენ საიდან მიიღეთ ეს ცოდნა და ახლა უკვე როგორც გამოცდილი ამ საქმეში, სხვებსაც თუ უზიარებთ თქვენს გამოცდილებას? კი ბატონო, მე ერთი ბოცვრით დავიწყე, სიმართლე გითხრათ, მართლა არაფერი არ ვიცოდი. უბრალოდ ვიცოდე საჭირო და დამეყარა და მეტი არაფერი. იმ პიროვნება, ვიც მომყიდა ეს ბოცვერი, ახლა მე და ეს დიდი მეგობრები ვართ ოჯახებით. მასწავლა ის რაც ელემენტარული იყო. მე ავიღე წიგნები, წიგნებში სხვათაშორის ეწერა მებოცრეობაზე. მე ცოტეს მებოცრეობა რომ განვავითარე ჩემს აგერ პატარა მეურნეობაში. მე უკრაინაში დავდიოდი ხოლმე, იქ მებოცრეებს ხვდებოდი ჩემი ხარჯებით, რაც შეკითხვეები ქონდა, რაც არ ქონდა, ყველაფერი მასწავლეს და კიდე ვიცით რა მოიტანა ეს, ცოტა პრაქტიკა მოიტანა ცოდნა. აი პრაქტიკაში წიგში თუ წერია რაღაც ხომ, პრაქტიკაში ისეთი რამე შეხვდება, რაც წიგში არ წერია და ჩემი პრაქტიკული აგერ ბოცვებთან ერთად თანაცხოვრების პერიოდში შევიძინე ეს ცოდნა. და ახლა უკვე უზიარებთ სხვებსაც თქვენს გამოცდილებას. კი, ძალიან ძალიან ბევრს დამერწუნება ბევრი ადამიანი, რომ ძალიან ბევრი ადამიანს დავეხმარე, კიდაც თუ რამე ამოწყობა შეხვდათ მაგათ ბოცვებს ან გამრავლებაში ან ნებისმიერ თემაში, ბევრი ადამიანი მირეკავს მთელი საქართველოს მასშტაბით და აქაც მოდიან ხოლმე ჩემთან, თუ ახლოს ხოვრობენ ჩემთან და არ მეზარება არავისთან იმ პასუხების გაცემა, ჩემ ცოდნას უზიარებ და არ მალავ რა. ახლა რამდენი ბოცვერი ყავთ და რა ჯიშები? ახლა ყავს დაახლოებით 100-120 ასოცალი, ყველაზე ცოტა რაოდენობა ახლა ყავს. შემოდგომით ვიყავი დაახლოებით 250 ვიყავდა. ახლა ყავს რამოდენიმე ჯიში. დავიწყოთ კალიფორნიული ჯიშის ბოცვრიდან. ყავს რექსის ბოცვერი, ეს არის საბეჭდო ჯიშის ბოცვერი, ფრანგული ჯიშია. ყავს ბურგუნდიული ჯიში, რომელიც სახორცე მიმართულებისაა, როგორც კალიფორნიული. ყავს კიდევ გერმანული რიზენი, ეს გიგანტი ბოცვერია, რომელიც იზრდება 7-დან 10 კილოზე ცოცხალი წონა, ყველაზე დიდი ჯიშია მსოფლიოში. ყავს კიდევ გერმანული პიოსტრი. ყავს ევროპული შინშილა. ადრე ყავდა კიდე ზელანდიური ყავდა, წითელის, თეთრის, ნუ რაღაცა 7 ჯიშზე დავჯექი ამ პერიოდში რა. თქვენი საყვარელი ჯიში რომელია? ჩემი სხვათაშორის საყვარელი ჯიში არის რექსი. საბეჭდო ჯიშის მიმართულების ხა გადმოვსვა მაგიდასთან. მიდა საყვარელია. მეორესაც გადმოვსვავ, გაჩვენებთ. როგორი ღუნღოა. ხო არ გაიქცევა ხა ეს? მე მგონი გაქცევა უნდა. არა, არ გაიქცევა, ვერ გაიქცევა ვერსად.
რატომ არის თქვენი საყვარელი ჯიში რითია გამორჩეული გარდა იმისა რომ უფუნფულესი ბეწვი აქვს და ძალიან ლამაზები არიან? Ну, ჯერ ერთი ძალიან ესეთი ბეწვი აქვს, სხვანაირი ბეწვი აქვს და ძალიან ნაზი ბეწვი აქვს, მაგითი მომწოს და ყველაზე გემრიელი ხორცი ამას აქვს, გემრიელი თვალსაზრისით რომ ავიღოთ. მე საინტერესო ამათთან მუშაობა. ერთი დედა ბოცვერი რო შევაჯოროთ მამალთან ხო ჩოლებლებს დაყრის ბაჭიებს. გამოა რაღაც ფერები. მეორე თიგივე მამალთან რო შევაჯოროთ უკვე სხვა ფერის ბაჭიებს გვაძლევს. ერთი და იგივე დედალი და მამალი აჩენს სხვადასხვა ფერის ბაჭიებს და აი საინტერესო ამათთან მუშაობა. ჩემთვის პირადად. Ну, ყველა ფერმერის საბოლოო მიზანი ხომ არის მაინც რომ თავისი ფერმერული საქმიანობა აქციას წარმატებულ ბიზნესად. თქვენ აი უკვე ამდენი წლის შემდეგ ამ გადმოსახედიდან რა სიტყვით შემოსავლიანია მემოცრეობა? კი, მე რა თქმა უნდა ერთი 20 წელია დაახლოებით რაც მემოცრეობა დაიწყე, ამით ცხოვრობ ძირითადად. თუმცა ბოლო პერიოდში ფერმერები აღნიშნავენ, რომ საკვები გაძვირდა, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვნად აისახება თვითღირებულებაზეც. ეს რეალიზაციის დროს ქმნის პრობლემას? რეალიზაციის დროს ქმნის, როცა საკვების ბაზა გაიზრდება თანხობრივად, ხო, ეს რა თქმა უნდა ნებისმიერი ფერმერისთვის ცუდია. Ну, ეხლა შეძლების დაგვარად ვინარჩუნებთ, ვაბალანსებთ, შეიძლება ცოტა ჩვენც მოგიწიოს ფასის გაზრდა საკვებთან მიახლოებული რომ იყოს. მოთხოვნამ გაიზარდა შესაბამისად. ძალიან დიდი მოთხოვნა მაღაზიებში, სუპერმარკეტებში, რესტორნებში. იმიტომ რომ ამის ხორცი მოიხსენებათ, ნაკლებ ხოლესტერინს შეიცავს და დიეტური ხორცია ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის, ბავშვებისთვის, ავადმყოფების მოხუცებისთვის. ანუ მაინც თვლით რომ მებოცრეობა საქართველოში ნორმალურად განვითარებულია? იმედი მაქვს რომ ეს განვითარება მოხდება კიდევ. ამისი მე ჩემი დიდი წლების ოცნებაა რომ გამოფერები მოეწყოს საქართველოში ბოცვების როგორც ნებისმიერ მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში. საინტერესო იქნებოდა და საქართველოში არ არის ეს და მე თხოვე სოფლის სამინისტროს და დამპირდე რომ ამ საქმესო მივხედავთო და ველოდები მაგალითად პასუხს ეს სოფლის მეორე სამინისტრო უნდა დაგვეხმაროს თო ესა მარტო მე რომ მოინდომო რომ მოდი გამოფერა ჩავატაოთ, ეგრე არ მოხდება. ამას დიდი შენობა უნდა, დარბაზი უნდა. მე კომისია უნდა ჩამოიყვანო რამოდენიმე უცხო ქვეყნები და ვის ამის სპეციალისტია, ვის შეაფასებელი. ხო, ვის არის შეფასებელი? კი, ვისაც აქვს ამისი დიპლომი, ასე რომ ვთქვათ. შეფასებელი მეღოს პროფესიონალი. სადაც საინტერესოა, თქვენ ბოცრები გცნობენ? როგორ ფიქრობთ? აუცილებლად. მე რო შემოდივარ სახელნა ფერმაში, დილას ხომ უნდა ვაჭამ მამათ წყალი დავალივნო. ნა შემოდივარ ლაპარაკით. ცოტა ხმამაღლა ლაპარაკს ვიწყებ რომ ბოცრები მიხვდე რომ მე მოვდივარ. უცოდ რომ შემოვიდე. შეეშინებათ ესენი მოგესალმებათ რომ შიშარა ცხოველები არიან, სტრეს განიცდიან და დაიწყებენ მე შიშისგან გალიებში სირბილს. ხლა ხანახა ხდება რომ კარა რო შემოვა შუაღამისას ახრო გაივლის, მე სახში მესვის ესენი იწყებენ გალიაში სირბილს შიშისგან და ფეხს აბრაგუნებენ. რო შეეშე, ხო ფეხს აბრაგუნებენ, მაგრამ და ბევრჯერ გამოგიძებია რომ მიხედროვარ მე რომ კატაა შემოსული ჩემ ტერიტორიაზე. თუმცა კატა ვერაფერს დააკლებს. არა, ამ გალიებში ვერ დააკლებს. იმიტომ რომ აი აქვე საინტერესოა, კითხავთ, პრინციპში ხო ისეთი სხარტი ცხოველია, სირბილი უყვარს, რატომ არ შეიძლება ღიაოლიერში რომ ყავდეთ? გალიაში რატომ უნდა იყოს აუცილებლად? გალიაში იმიტომ უნდა იყოს რომ ჩვენ იქნება უფრო დაცული ცერტი დაუშვათ დაცულზეც არის ჩვენ ვაწარმოოთ შეჯვარება. შეჯვარება ეს მეპატრონემ უნდა შეაჯვაროს ერთი და იგივე ჯიში, მაგრამ სხვადასხვა ხაზი უნდა იყოს. რა აირიოს ერთად? ნათესაური კავშირი არ შეიძლება ბოცვებში. მე კნინდება თაობები და ასე ვთქვათ, დაავადებისკენ მეტი ვიდრე კილება აქვს. აი დაავადებები ახსენეთ. ყველაზე ხშირად რა დაავადებები ემართება ბოცვებს? სწორკვებას თუ მივცებ, დაავადება არ უჩნდება. არასწორი კვების შემთხვევაში უჩნდება კუჭნაწლავის დაავადება მოზარდ ბაჭია, სამთვემდე აქვს ყველაზე სუსტი კუჭნაწლავი და ამას ვეძახით ჩვენ კოქციდიოზე. კოქციდიოზე რომ არ განვითარდეს სამთვენ ბოცვერს, ვაძლევთ კომბინირებულ საკვებს, როგორ კარგი საკვები უნდა იყოს. დაბალანსებული. დაბალანსებული ყველაფერი ის რაციონი უნდა იყოს შეგამ საკვებში, რაც ბოცვის ორგანიზმის გაზრდასა და განვითარებას
ესაჭიროება. გარდა კომბინირებული საკვებისა შეიძლება ხო ალბათ ცოტა სტაფილო რომ მივცეთ ბოსტნეული ხო უყარს თუ ესეც ძალიან საფრთხილოა და ფრთხილად უნდა ვქნათ ეს რაღაც. ხო ესე იგი პატარა ბაჭიებს არ ვაძლევთ საერთოდ. სამთვეს რო გადაცდება უკვე 4 თვეს რო გადაცდება ბოცვერი მაგალითად მე პირადად დედა ბოცვერს როდესაც ბაჭიებს დაყრის ვაძლევ ვაშს ვაძლევ დამატებით კომბოსტოს არ ვაძლევ შეიძლება ერთი ფოთოლი მივცე კვირაში ვაშს ვაძლევ სახში ვარ კარტოფილის ნათალი რაღაც ეგეთი თემა მაგრამ ნუ უნდა იცოდე რამდენ საძლევ ესე უბრალოდ ბოსტნეული აჭამო არ შეიძლება ყველა ბოსტო შეიძლება პამიდორიც ვაჭამოთ ნებისმიერი ხილი ყველაფერი ხილს ჭამე საზამთრო ავიღოთ ატამი ავიღოთ შავი ხილი ყველაფერს ჭამე ონ დოზირებულად უნდა მისეღოთ დიდ ბოცვერს ეს არის რიზენი რა დიდები არიან ხო ეს არის ყველაზე დიდი ჯიში მსოფლიოში ესენი იზრდებიან ცოცხალი წონა 7-დან 10 კილოგრამამდე ძირითადად არის ინდივიდები 12-14 კილოზე ცადიან მაგრამ ძირითადად 10 კილომდე ადიან რა ასაკის ითვლება ბოცვერი უკვე დასრულად და რა წონის უნდა იყოს ამ დროს ესენი დასრულად 1 წლის ითვლება ой გადმოხდა და წელიწად ნახევარამდე მე კიდე სხვილება ფორმებს იძენს ასე რომ ვთქვა რა. სარეალიზაციოდ დაახლოებით რა წონის არის? აი რიზენი კონკრეტულად. სარეალიზაციოდ ჩვენ უკვე ორი თვიდან ვიწყებთ ხოლმე გაყიდვეს ბაჭიების. ვისაც საჯიშეთ უნდა რომ წაიყვანოს ჩვენი ფერმიდან. ხო ეს ამეთ ეშინიათ და არ გაიქცევიან აი ეს ერთი სადღაც. ხო სიმაღლიდან არ ხტებიან უბრალოდ. სიმაღლის შიში აქვს და არ გადმოხდება. ქვემოთ რომელიც არის შეიძლება რომელიც არის გადმოვიდა უკვე გადმოხტომა არის ქვე გადმოვიდა. თქვენ უკვე იმდენი ხანი ამ საქმეში ხართ ბოცვრის ხასიათსაც შეგიძლიათ ილაპარაკოთ. აი როგორი ხასიათი აქვს ბოცვერს? დედები როგორები არიან? იცით როგორ არის? როგორც ყველა ადამიანს თავის ხასიათი აქვს. ყველა ბოცვერს თავისი ხასიათი აქვს. ყველა ბოცვერთან ინდივიდუალური მიდგომა აქვს მე. ვიცი იმას როგორ მიუდგე, როგორ სიტყვაზე ან მოვეფერო, ან საკვები როგორ მიჩარ რა ხასიათი შეურჩიო, აი ამათ ხასიათს უყურებ და ისე ურჩევ ყველაფერს. ყველა ბოცვერს მოკლედ ჭირდება ინდივიდუალური მიდგომა. მაკეთ რამდენჯერ არიან წელიწადში? ეს ჯიში ასრებს 4-5 ასრებს წელიწადში. თუ ზაფხულში ძალიან დიდი სიცხეები არ იქნება პირობა შეუქითო გრილოდეს იმ შენობაში სადაც გვეყოლება 6 ჯერ მოასრებს წელიწადში ეს ჯიში. აი ერთ გაჩენაზე მაქსიმუმ რამდენი ბაჭია შეიძლება გააჩინოს? ესენი აჩენენ ძირითადად 6-დან 10 ბაჭიამდე. ნუ შეიძლება 14-ის დაყაროს და შეიძლება 2-ის დაყაროს, მაგრამ ძირითადად ხდება 6-დან 10 ბაჭიამდე დაყარა. მართალია რომ ბოცვერს დღისით ბევრი ძინავს? კი ბატონო, წესით ეს არის ღამის ცხოველი. მაგრამ შირაურ პირობებში რო ავიღოთ გარო პირობებში დღისით ბევრი ძინავს ღამე გამოდის საბალახოთო ნაკლებად დაიჭიროს ცხოველებმა მაგრამ დღისით აქ ჩვენთან ფერმაში ჩოლებრივად ძინავთ რა იმიტომ რომ აქ არაფრის არ ეშინია დაზღვეულია იცის რომ ვერავინ შეაწუხებს შეიძლება სიცხიზო თელღე შეიძლება ეძინოს და ღამე უფრო უმატებს კვებას მე ღამე უფრო მეჯერ იკვებება კი ბატონო კი ჩემ ფისოებსაც მთელი დღე ძინავთ ხოლმე საერთოდ ფისოებს გვანან რაღაცით. ზაზა, ძალიან ხშირად გვეკითხება მაყურებელი, რა განსხვავება ბოცვერსა კურდღელს შორის და მე მგონი ახლა აქვთ შანსი რომ პროფესიონალისგან მიიღონ პასუხი. კი ბატონო, ბოცვერი არის, ყველა ბოცვერი არის შინაური, სახში რაც ყავს და გარეული არის კურდღელი. კურდღელსა და ბოცვერს შორის სხვადასხვა გენეტიკური შემცველობა აქვს და ერთმანეთს რო შევაჯვაროთ, ნაყოს ვერ მივიღებთ. გარეული კურდღელი 2-3 დღე აწოვებს ძუძუს თავის შვილს და მე მეატოვებს და მიდის და მე უკვე ის მეოთხე დღიდან თვითონ ცხოვრობს თავის მამა. ესენი? ესენი 18 დღემდე ბუდიდან არ გამოდიან. რომ გამოდიან მე 45 დღემდე უტოვებ დედას და დედის რძეუნა მიიღოს. თორე ვერიცოცხლებს ისე. გამოდის ბოცვრები უფრო კარგი დედები ყოფილან ვიდრე კურდღლები. ეგრე გამოდის, კი. აი რა სურჩევდით დამწებ მებოცრეებს. თუნდაც თქვენ ევროპული ჯიშები ყავთ. აი როგორ ხდება, როგორ უნდა მოიძიოს ადამიანმა ინფორმაცია, საიდან შეიძლება ჩამოიყვანოს ეს ბოცრები. აი დამწებებს რა რჩევა შეგიძლიათ მიცეთ? დამწებ ფერმერებს რა სურჩევ? გაიარონ კონსულტაციები პროფესიონალ მებოცრეებთან, სანამ საქმეს დაიწყებს, ჯერ ცოდნა შეიძინოს რაღაც დონეზე.
და მე მივიდა სიმ პროფესიონალთან, ვინც იცის ბოცვები და იმისგან შეიძინოს ბოცვები. Tan imisi konsultasyiz kuşu ikneba. Rodro periyodulat an telefonze dauriko sar miyude şey ki tos şeyde bayat problema kone san amis çmeba unda ragatsiz kakete ba unda. Es profesyonel mebo se urçevsta kamera ule mebo se problem arası bas. Albat main sum jo besia cira ra oden obit da izan vidre tavidan ve beuri bat sore. Ho ratka unda imito eha tu sak miyarit sadameno bizaniyan beuri tarunda da izos. Me maksimum urçev დამწყებელ ბებოცურებს 10 ბოცვით დაიწყოს თავის საქმიანობა. ბოლოსთვის კითხავთ, რა არის თქვენთვის ბოცვერი? ბოცვერი ჩემთვის არის, როგორ გითხრათ, ყველაფერია ჩემთვის. ძალიან დიდი სიყვარული შემძინა ამ ბოცვერმა. აი, რო გითხრათ, ამათ გარეშე მე ცხოვრება წარმოუდგენელი მაქვს. Ve çeyim egoru ve damçinya kiliyo az khara kha khumro vitro raşe gak ora bozer beset yoda. Me ot khara tüket sikol yoda amde ince levda. Me tüket çeyliva çeyze magra çeyi kwa vetret ki. Kali ya didi mad oba, mas bin zlobis tuiz. Ve c armet abebs ki soru öp tüken sakmaya da baş. Kali khara tüken sase, didi mad oba. İse guli anad da amun zora vat gwesa ubra, çoyni respondenti, bots röbze. Tartzmune buli var beurt kuen gans maundeba am sakmi samac gheba. Ertiram gaxsa odet, nişnol oba arak usra profesi iskhar. Tu adamiyans, permer oba martla guli tunda. İse aucile bula ta aşeneb saucneba permas. Tavari mondome ba, çoyen saçirar çeve bit moga maragebt. Ახლაკი ფერმაში ჩვენი ჟურნალისტების სალომე ნიკოლაიშვილის და თამარ პატატიშვილის სიუჟეტებს ნახავთ. Georgi Dalaki Fili Tetri Zlarodan, Ziri Tadi Çemiş Sakmiyanı Bari Mepkreoba. Ama stan ertat injineri var profesit da morige elektromekanikosi var kinik zaze. Rogorski da ucaktit. Da uitzke pikri, ra şemizliye iseti, rac pirat çoğure bistiz damit oğuz droz da ama stan ertat ragat şemos ağırız momcems. Da gada uçkute Mepkreoba. Absolutura taraperi yaru itzodi Mepkreobi şesaheb. Da uitzke çoçota cigne biskit hua da mere şevizine ori ocağı putkari. Me orecels gide davamate ori ocağı putkari da ikidan ukwe da uitzke momravleba. Su ramdeni metzelcaçi ukwe as ocağ sautzdi. İmistuis rom adamiani gaxdes meputkre, pirvel adgilzia zalyan didi mondomeba da interesi. Ditkhans ditkhans im pirvel adgilis meri araperi ar ari absoluturat da mere iqeba sadgas ramdenat kargat aitviseps informatsias, ramdenat shromis unariania da ase shemdeg. Es qvelaperi sadgas meria, pirveli ari interesi. Rotsa daviqre meputkreoba, albat sqo araperze ar fikrobdi, ra rogor gavaketo, tu ragatsa problema mkonda, rato ese da rogor gadavlaxo. Adamiani არ უნდა იყოს ალერგიული. Ალერგიულები ამა თუ იმ სახით სულ ყველანი ვართ, ამ შეშუპებას ორგანიზმი ეჩვევა და რამდენიმე ათეული, ასეული კბენის მერე ტოლერანტული ხდება ორგანიზმი შხამისადმი და უკვე იმდენად დიდ რეაქციას არ იწვევს. Მაგრამ არის მეორე სახის ალერგიული რეაქცია, ანაფილაქსიური შოკი. Ამას ადამიანი ვერ მიეჩვევა. Თუ ადამიანს აი ესეთი მწვავე რეაქცია ფუტკრის შხამზე ჯობია რომ სხვა პროფესიაზე იფიქროს და სიმძიმეებთან მუშაობა და თუ წელის პრობლემები აქვს ადამიანს ცოტა გაუჭირდება მაგრამ ამას გამოკლავდება ფუტკართან პრობლემა შეიძლება გამოიწვიოს უხეშ მოძრაობა მსკასთან მუშაობისას როცა იძახიან რომ ფუტკარს არ უყვარს სუნები სხვადასხვა და მათ შორის მთვრალ ადამიანს ვერ იტანს თვითონ ალკოჰოლის სუნზე კი არ არის საუბარი საუბარია იმაზე რომ მთვრალი ადამიანი ცოტა ისე მოძრაობს რომ ფუტკარს არ სიამოვნებს. ყველაზე მეტად ფუტკარს არ უყვარს შხამის სუნი, რომელიც აი გაჭლეტილ ფუტკარს აქვს. ჩვენ უნდა ვეცადოთ, რაც შეიძლება ნაკლები შემოგვაგდეს ფუტკარი მუშაობისას, იმიტომ რომ მერე აი შეიძლება პირველ წელს არაფერი არ იყოს, მაგრამ მეორე, მესამე წელს ფუტკარი გახდეს ამის გამო აგრესიული უფრო. Ფუტკარი არჩევს ფორმებს ძალიან კარგად. Როცა რაღაცას თავისთვის საინტერესოს და კარგს იპოვის, ანუ კაი ყვავილებს, რომელსაც აქ კაი გამოყოფა თაფლის. Წკაში ბრუნდება და ჟესტების მეშვეობით ატყობინებს დანარჩენ ფუტკრებს, რა ადგილ მდებარეობა აქვს იმ ყვავილს. ავისებურ ცეკვას ეძახიან, მოძრაობს ძალიან საინტერესოდ. იმ მოძრაობაში არის მიმართულება ჩადებული, მანძილი,
ყველანაირი ფორმები იმ ყვავილის და სახეობა. სხვა ფუტკარი იმ ფუტკარს კი არ მოყვება უკან. იმან უკვე იცის ლოკაცია, სად უნდა წავიდეს. Ფუტკართან მუშაობისას, როცა ხმარობ საბოლებელს, ხალხს რატომღაც გონია, რომ თრება ფუტკარი. Არა, ეს არის ბუნებრივი რეფლექსი მაგისი ბოლზე. ფუტკარს გონია, რომ სადღაც ახლომახლოში ხანძარია. გროვდება ერთ გუნდად, სკაში უფრო იკვრება და ჩიჩახში იგროვებს თავს, იმიტომ რომ თუ მოუწია წასვლა და თავის სკის მიტოვება, უნდა ჰქონდეს რაღაც თაფლის მარაგი, სანამ ახალ ბუდეს გაიკეთებს და იქ ჩამოყალიბდება ოჯახად. როცა დამძიმებულია ფუტკარი, აფრენაც ეზარება, კბენაც ეზარება და ჩვენ გვეძლევა საშუალება ვიმუშაოთ ფუტკართან. მეფუტკრეობამ როგორც საქმიანობამ ძალიან მაგრად შემცვალა. ყოველთვის ადამიანს უნდა შეეძლოს თავის კონტროლი ყველა სიტუაციაში და მეფუტკრეობა მაგას განსწავლის განსაკუთრებულად. ყივილს, პრობლემებს, რთულ სამუშაოებს უფრო მარტივად და ადვილად უყურებ და სწავლობ იმას, რომ ყველაფრის გადალახვა შესაძლებელია. ფუტკარი გასწავლის ამას. ძალიან საინტერესოა, როცა უცხო ადამიანი, არა მეფუტკრე, მოხვდება მეფუტკრეებში. Ну, საინტერესოა, ესე ვთქვათ, ბჭყალებში. მეფუტკრეები არ დაიღლებიან ფუტკარზე ლაპარაკით. ეს რაღაც დამოკიდებულების ტოლფასია. მეფუტკრე შეიძლება გახდე, მაგრამ ვერ დაანებებ თავს. როცა იწყება თაბარობის დრო, როცა იწყება ფუტკართან მუშაობის დრო, და მე ვერ წარმომიდგენია, რომ მე ამ დროს ფუტკარი არ მყავდეს და ვიჯდეს სახლში. ეს არის დიდი და საინტერესო სამყარო. ეს არის თეთრი წყაროს რაიონი, სოფელი ვევი. უფრო ადვილი გასაგები რო იყოს, აი ქარი მანგლისი, აქედან 15 კილომეტრი და აი აქვე არის სოფელი წვერი, დიდგორი. გვერდზე არის კიდე სოფელი ვანათი, ეგეთი აი ამ ხეობის სოფელია და დრე. და იქით კიდე შამთა. აქ იყო ტრადიცია, რომ ჩამოვედით, ორი ცხენი იდგა, ორი სამი ცხენი იდგა, მაგრამ აი სულ მოხუცებს ყავდა. და მე უსებეს ჩვენ ცხენები რომ დაინახე, ზაან ბევრმა გაიჩინა მას მერეც. ეხა გამოდის რომ მევიბრალებ, მაგრამ ნუ კაი ცხენები ყავ თვათი შორის. ნაირ-ნაირ ხალხი მოდის. ქართველებმა დაიწყეს აი ზაან ხშირად, სიარულა ზაან გასახარელია, ა. პირველ რიგში ვამზადებთ უნაგირს და აგვირს, რადგან ტურისტს გაუმზადოთ ცხენი სავარჯიშოდ. ჩავატაროთ 15 წუთიანი დაახლოებით 20 წუთის ფარგლებში ტრენინგი. სანამ შევკაზმავთ, უნდა ჩავუტაროთ გაწმენდითი სამუშაოები. გაწმენდის მერე ვიწყებ შეკაზმას, ჭირვაყენებ თავშარას. შემდეგ უყენებ აგვირს. აი ბიჭო ხარ. თავარი რაც არის, უნდა ვიცოდეთ ყველა ცხენის ხასიათი, რომელიც ნეჩვეულება ხასიათებს, იმიტომ ვარჩევთ ვის რა შესაძლებლობა აქვს იმის და მიხედვით, რომელ ცხენზე უნდა დავსვათ. რათა ტურისტი იყოს ყველანაირად დაზღვეული. უსაფრთხოდ იმგზავროს ნებისმიერ მარშრუტზე. აქედან ყველა ცხენი ახლა ისე არის მიჩვეული, რომ ანუ არც ერთს არ აქვს ცუდი ნეჩვეულებები, წყნარები არიან, მიჩვეულია ხალხს უყველა. ჩვენთან მრავალი ხალხი მოდის ზასრულები, როგორც ასევე პატარა ბავშვები, ნუ სადღაც 4-5 წლის ბავშვებიც მყოლია და აქვთ საკმაოდ დიდი დაინტერესება, დიდი სიყვარული ცხენისადმი და ეს ჩვენი ცხენებიც უყველა თვითონაც უყვართ ბავშვები, ძალიან წყნარად და სათნოდ ექცევიან, ვიდრე გამოსდილ მხედარს. როცა ცხენზე გამოსდილი მხედარი ჟდება, თვითონ მეგზნობს ცხენი, უკვე რა მოქმედება უნდა აწარმოოს. წავიდეს ჩქარა, ნელა, ყოლია, ესეთი შემთხვევა, ცოტა გიჟი ცხენი ყავდა, მაგრამ 5-6 წლის ბავშვო დავსვამდით ხოლმე, აი არ არსებობდა რომ ფეხია ეჩქარებინა ან ჩქარა წასული. გამოსდილი მხედარი როცა ჟდებოდა უკვე, შემდეგ სულ სხვანაირად მოძრაობდა, უფრო ჩქარი ხდებოდა, უფრო დაუმორჩილებელი და გიჟი. ამ ეტაპზე ეს ჩვენი ცხენი უკვე მზად არის გარეთ გასაყვანა და დასატრენინგებლად ჩვენი სტუმრებისთვის.
ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ჩამოვიდეს და ისე ამოვნოს. მათაც კი, ვისაც საერთოდ არ აქვს არანაირი საცხენოსნო გამოცდილება. როდესაც სტუმარი მოდის, თავდაპირველად უტარებ საცხენოსნო შესავალ ინსტრუქტაჟს, რის შემდეგაც ისინი უკვე რაღაც საბაზისო უნარებს ეუფლებიან და პროფესიონალი გამყოლების თანხლებით ხდება უკვე ბუნებაში გასეირნება სხვადასხვა მარშრუტზე. Marşrutები ირჩევა იმის მიხედვით, თუ როგორ ახერხებს სტუმარი ამ უნარების დაუფლებას. Არის უფრო იოლი მარშრუტები და უფრო რთულდება, რა თქმა უნდა. Კარგი ცხენოსნებისთვის უკვე 4-5 საათიანი მარშრუტები გვაქვს დიდგორის ველზე, ბეთანიის მონასტერი და ასევე კიდევ ბევრი სხვა საინტერესო ადგილია აქ ამ მიდამოებში. Საცხენოსნო ტურები ყველა სეზონზე გვაქვს. Რა თქმა უნდა, ზამთარში უფრო ნაკლებად, იმიტომ რომ ამინძე ვართ დამოკიდებული და გაზაფხულის შემოდგომის ჩათვლით ძალიან აქტიურად ჩამოდიან როგორც უცხოელი, ასევე ქართველი სტუმრები. Ასეთი იყო დღევანდელი ფერმა. Გვიყურეთ ყოველ კვირას 14 საათზე. Შემოუერთდით ჩვენს Facebook გვერდს და გაიგეთ, რა ჭირდება ფერმის შენებას.